ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Პირდაპირ საუბარი ეკატერინეს თემაზე. მაესტროზე. საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს რადიო მაესტროს ეთერით FM 94.7-ზე. 26 სექტემბერს ადვოკატთა ასოციაცია ფართო მასშტაბიან აქციას გეგმავს. აქციის მიზეზი ადვოკატის მუნდირის დაცვაა. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის აზრით, ხელისუფლება დამოუკიდებელ ადვოკატებს დევნის და მის უკანასკნელი მაგალითი მათი კოლეგის, ტარიელ მურმანიშვილის დაკავებაა, რის მიზეზადაც მის მიერ მოგებული პროცესი იქცა. ადვოკატთა ასოციაცია დევნის სხვა მაგალითებზე საუბრობს. მოიტანს თუ არა შედეგს კოლეგების მხარდასაჭერად გამართული აქცია და აქ თუ არა საერთაშორისო მხარდაჭერის იმედი. პირდაპირ საუბარი ზაზა ხატიაშვილთან. Ყურებდა ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს რადიო მაესტროს ეთერით ჩვენი სტუმარია ზაზა ხატიაშვილი. ბატონო ზაზა, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. გმადლობთ მობრძანებისთვის. პირველ რიგში მინდა შეგეკითხოთ ორშაბათის აქციის შესახებ. როგორც თქვენ აცხადებთ, ორშაბათს გეგმავთ ადვოკატთა აქციას, ადვოკატთა კორპუსის ინსტიტუციონალური დევნის შეწყვეტის მოთხოვნით, ხომ ასეა? კი. ანუ რაში გამოიხატება დევნა და რატომ გდევნიან? სააკაშვილის რეჟიმის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაიწყო ადვოკატთა კორპუსის მიზანმიმართული დევნა. ვინაიდან დემოკრატიის შუქურად მონათლულმა სააკაშვილმა დაიწყო ადამიანის უფლებათა დევნა და ამ დევნას დაუპირისპირდა ადვოკატთა კორპუსი. ადვოკატთა კორპუსმა ამხელეთ სააკაშვილის რეჟიმი ადამიანის მასიურ დევნაში, წამებაში, არადამნულ მოპყრობაში, ბოლო დასკვნა სახალხო დამცველისა, რომელიც ადასტურებს წამებას და არადამნულ მოპყრობას, ეს ადვოკატებზე დაყრდნობით შეგროვდა ინფორმაცია. ევროსასამართლოში სახელმწიფო წინააღმდეგ ადვოკატება მოიგეთ ყველა პრინციპული სასამართლო პროცესი და დემოკრატიაში შუქურადან სააკაშვილი ვაქციეთ სამოქალაქო საზოგადოების მტრად და ის საერთაშორისო ორგანიზაციას. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ შედეგს უკვე მიაღწიეთ, ბატონო ზაზა? ჩვენ როდესაც მოვიგეთ პროცესი ჩვენ ადვოკატებმა შალვაშა უგულიძემ, გირგულიანი საქართველოს წინააღმდეგ, თქვენ ასევე ვიცით, რომ პირველი პროცესი მე მოვიგე ევროსასამართლოში ასაინძე საქართველოს წინააღმდეგ ქალბატონ მუხაშავრიასთან ერთად. ჩვენ შევქმნით პრეცედენტი იმისა, რომ ნებისმიერ სახელმწიფო ჩინოვნიკი, რომელიც იქნება წამებაში და ადამიანის დევნაში ჩუმიტანილი, იგი აუცილებლად დაჯდება საბრალდებო სკამზე. მაგრამ სააკაშვილის რეჟიმმა, რომელმაც დაისახა ყველა თავისუფალი პროფესიის განადგურება, ვერ მიაღწია იმას ადვოკატებთან მიმართებაში, რასაც იგი ისახავდა. თქვენ გახსოვთ დემოკრატიის შუქურად წოდებული სააკაშვილი მოსვლიდა რამოდენიმე კვირაში იბერიაში, რომ შევარდა და ჟურნალისტები დაბრა დააწვინა, ასევე ტელეკომპანია კავკასიაში. მაგრამ ადვოკატთა კორპუსი დავდექით ერთად და ჩვენ მოვითხოვეთ ამ რეჟიმის ყველა მაღალ ჩინოსანის მიმართ ისეთ სანქციის დაწესება, როგორც არის ევროკავშირის ტერიტორიაზე არ შეშვება. თქვენ კარგად ისეთ მე პირადად შევიდა ნერვი. რამდენად მიღწევადათ მიგაჩნიათ ეს მიზანი? გეტყვით, იცით რა არის, ქალბატონო ეკა, უნდა დაიწყო ბრძოლა სამართლებრივი და უნდა დაიწყო მიზანმიმართული ბრძოლა, რომელიც რამდენიმე საფეხურისაგან შედგება და ჩვენ ეს ადვოკატებს არ გვესწავლება, როგორ უნდა გავაკეთოთ. მაგალითად, გირგულიანის პროცესს შალვა ჩავგულიძე 4 წელი ელოდა, მაგრამ მოიგო. ასევე რამოდენიმე წელი დამჭირდება იმისათვის, რომ მთელ სამოქალაქო საზოგადოებას, დემოკრატიულ სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც ევროკავშირში, ასევე ევროსაბჭოში, ვაჩვენო, რომ სააკაშვილი, მერაბიშვილი, ადეიშვილი, კუბლაშვილი და კალმახელიძე არიან სამოქალაქო საზოგადოების მტრები და ისინი არ უნდა იყვნენ ევროკავშირის ტერიტორიაზე შეშვებულები. მე ვნახეთ, ქალბატონო ეკა, დოკუმენტი, რომელითაც აუკრძალეს ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა ლუკაშენკოს. ჩემი გაგზავნილი დოკუმენტი შეიცავს ორჯერ მეტ მტკიცებულებას ადვოკატთა კორპუსის ინსტიტუციონალური დევნისა. მე ორი კვირის წინ ჩამოვედი ევროსაბჭოში, მქონდა გამოსვლა. იქ არის ესეთი პროგრამა, სამართლიანი სასამართლოს ხარდაჭერა და 6 ქვეყანა იღებს მონაწილეობას, ერთ-ერთია საქართველო. და იქ ვისაუბრე დაკავებულ ადვოკატებზე და წარმოადგინე მტკიცებულება
რომ საქართველოსი სააკაშვილის რეჟიმმა ბოლოს ჩვიცელში გასამართლა 122 ადვოკატი. ბადნოზაზე დიდი ბოდიში რომ გაწყვეტნებთ, რაც შეეხება ბოლო ფაქტს, რომელიც გახდა სწორედ ამ აქციის მაპროვოცირებელი. ეს არის ძალიან უცნაური პრეცედენტი. გულისხმობ თქვენი კოლეგის ტარია მურმანიშვილის დაკავებას. Რომელსაც უჩივლა, რამდენადაც მე ვიცი, მისივე კლიენტმა, მისივე მარწმუნებელმა, თანაც მოგებული საქმის გამო. მოდით მაყურებელს იქნებ გავაცნოთ ამ საქმის დეტალები. ეს საკმაოდ საინტერესო საქმეა. მე ვამბობ. რატომ დააკავეს ეს ადვოკატი? Deci, ăsta are cabotoneca am regimis magalchinovsnebs isteria. Rom rogorme nebismieri sašualebebit sabraldebos kamzona dasvan advokati, radgan tavisupali profesia advokati ganadguronda meore nebismieri sašualebit amoigon puli. Me tkuen kitkvaze chota shorts tsavalda tkuen gavsot Adeishvili Merabishvilis dueti როგორ ართმევდა რიყეზე რესტორნებს, როგორ უცებ ადამიანი ღვიძებდა და წლობით ნაშენებ რესტორანს, უცებ როგორ ჩუქნიდა სახელმწიფოს. Ასევე ადეიშვილი იყო პასუხისმგებელი გახსოვთ სიღნახში, როდესაც ხდებოდა იქ რემონტი, როგორ წაართვეს ადამიანებს სახკარი, გამოყარეს მაღაზიები, კომპენსაცია არ გადაუხადეს და მე ვიცი ერთი ოჯახი, რომ ქალბატონ, რომელსაც ვალით ჰქონდა იქ შეძენილი, დაუვადდა, კიბო გაუჩნდა და მკერდი მოკვეთეს. Ანუ ეს არახალი მომენტია. Ამ შემთხვევაში წესიერმა პატიოსანმა ადვოკატმა მოიგო სასამართლო პროცესი. Აწარმოებდა რამოდენიმე კომპლექსურ საადვოკატო მომსახურებას, სისხლის სამართლის დარგში, სამოქალაქო და ადმინისტრაციული სამართლის დარგში. Ჩვენ ქალბატონ ნეკა ხშირ შემთხვევაში ქართველი ადვოკატები, ვინაიდან კლიენტს ფული არ აქვს, ჩვენ ვდებთ ხელშეკრულებას მომავალ ანაზღაურების თაობაზე, ამას სამოქალაქო კოდექსი ითვალისწინებს. დარიელ მუმანიშვილმა გააფორმა ხელშეკრულება. Მთელი მსოფლიო არის სახელშეკრულებო სამართალზე აგებული. Პირველად მე არ ვიცი არც ერთ დიქტატორი, მე გადავხედე ჰიტლერი მაინტერესებდა, პინოჩეტი მაინტერესებდა, უბრალოდ ხდებოდა თუ არა ეს ადვოკატებთან მიმართებაში. Მუსოლინი არც ერთმა დიქტატორმა არ გააკეთა ის, რაც აკეთებს სააკაშვილის რეჟიმი. არც ერთი ისტორიამ არ შემოინახა ასეთ ფაქტს. Არა, ნუ იცით რა არის, რაც ეს ისეთი ფაქტია ქალბატონ ეკა რომ შემოინახავდა, იმიტომ რომ ხელშეკრულების გაფორმების დროს ადვოკატი არ იყოს დაცული ასეთ რამეს. Soplio istoria aricnops. Ეს არის მართლა უპრეცედენტო ფაქტი. Ადამიანმა მოიგო სასამართლო პროცესი და გადაწყვიტა თავისი ქონების მიღება. Აქ ერთვება უკვე მეორე ინტერესი. Აღმოჩნდა, რომ ადვოკატმა მოიგო საკმაოდ სუხე ლუკმა, კერძოდ იმ პიროვნებას არ ჰქონდა ფული და მათ გადაუფორმა უძრავი ქონება, რომლის მიმართ გაუჩნდა ინტერესი. Როგორც სახელმწიფოს გაუჩნდა ინტერესი და გამოაძევეს რესტორნის მეპატრონეები, იმ ქონების მიმართ გაუჩნდა როგორც მე ტელევიზიით ვნახე ადვოკატების გამოსვლა დეპუტატ ბჟალავას ინტერესი და ესაცოდავი ადვოკატი დაიჭირეს. Თქვენ კარგად იცით რატომ არის დაჭერილი, მან უნდა სახელმწიფოს ან ეს ქონება აჩუქოს, ან უნდა დადგეს განაჩენი იმისა, რომ თაღლითობით მოხდა ამ ქონების მითვისება. Უბრალოდ ეს უპრეცედენტო ფაქტი არის და ადვოკატთა კორპუსის ღირსების დღეა 26 სექტემბერი 17 საათი. Tu ac advocata asociației advocatev schirseva, unde dadgnen, camovitnen, dadgnen, da, ca protestor, ne sibinzure, razat se democratic și curas regimii, uketeps advocata corpus. Esari, sașineli pacti, tu to nis advocatev, calbaton nu e ca. Romlevic, camovitce, unde înțelege, loialul, damokidevul, helisuplevic, nimar tebaș, șeșpotevuliari, animitor, es precedent, calbaton nu e ca, gahteva, sapuțueli, ro nebismeri advocat, taci de sabral de boscamze. Moțme, satkmevine, meroicira, helki, moacere, marța, mikitria. Ხელშეკრულებას რო ამოწმებს მხარე ხელმოწერით, ქალბატონო ეკა, ეს იმის პრეროგატივაა, წაიკითხავს თუ არ წაიკითხავს. Ადვოკატი აძლევს, ხლა ადვოკატი ხო არ ეთქვის, ა წერია აქ, ბ წერია, გ წერია. Ჯერ ერთი ძალიან კარგად წაიკითხა ქალბატონმა, ამ ეს ხელშეკრულება ისეთი მიამიტი ადამიანი არ ბრძანდება, რომ ხელი ისე მოეწერა, მაგრამ ვინაიდან გაჩნდა სახელმწიფოს ინტერესი და ამბობენ, რომ იცი რა, რატო ადვოკატს ეს ქონება, მოდი ეს ქონება ჩვენ გავიყოთ და თქვენ კარგად იცით როგორი მისწრაფებები აქვს ამ სახელმწიფოს, როცა უძრავი ქონების ჩაგდებას თან გვაქვს საქმე და როგორ ბინძური მეთოდებით აკეთებენ ამას ყველაფერს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ქონება გახდა იმის საფუძველი, რომ ადვოკატი ჩაეცვა ციხეში. Რა შედეგს ელოდებით, კონკრეტულ შედეგს თუ ელოდებით, უფრო სწორად ორშაბათის 26 სექტემბერს? Თუ ადვოკატთა კორპუსს აქვს ღირსება და ჩვენ დავდეკით ერთად, თუ სააკაშვილის რეჟიმს ჩვენ ვაჩვენებთ, რომ ადვოკატებს ჩვენ ერთიანობა შეგვიძლია, სააკაშვილის რეჟიმი უკან დაიხევს, ჩვენ კარგად ვიცით სააკაშვილის როცა ეშინია გალსტუკებს ჭამს. აქედან გამომდინარე, ხო, თუ ადვოკატთა კორპუსმა ვაჩვენეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ რეჟიმს დაუპირისპიროთ ჩვენი ძალა, ჩვენი სიმართლე,
ჩვენი სამართლებრივი ბრძოლა. Mă rog, ca ochi, aduc asociații, stau și domnul Calbăt, un negat, cu un cargaticit, mohta pot să apce oricui, ne-am și uprecedentul și-am trova. Roțat, am deni advocat is CMS, da, patent, da, se și-am dec, mă tu gneva, tam, ori sam, tu timo, cu tam istoria, ce am uita, Europa s-a ducat, s-a iertat și orice observatoria. Tu în gașu, că te-ai televizia, ertat de tma televizia, gașu, că te-ai smacti, S-a învergat, dar tai tot, da, scuna, calbatoneca, advocata, corpusul instituțional, de unas, odskverdia, da, scuna. Rodsac, ce am avut, meuhtebi, eurocaușiri, elci, rodsac, meuhtebi, tkvat, saprangetis, elci, da, rumelime, europel, magalcinusans, ma tu te, observatorist, da, scuna. Rodsac, Thomas Hammerberg, ce am avut, da, s-a cartuluși. Pirul, moitro, advocata asociației, stau și domnul Aristan, șehotra, mi-a arvit tot, ce am avut, unda, ce am avut, ne vom lua, mi-e de, e domasis, da, scuna. Șemdec, am sa acașul regimului, tavar, ma, hardam, cerma, americi, sa hem, tipul departamentul, ma, tavis, celul moxeniba și sa ubram, da, scuna, ze. Canadis premier ministri, dar mi-e repira de țările mele, roi, da, e ne dam sa kit, gairoș. Anu, am ducat instituțional, de unis gamu, am ducat asociația, tațe bulgo, achise tip, zola, calbator necaro, esro, sa cașul regimului, da, mărțe, dar dam tau de sarșele, ma gram, roțat regimul da aici, la. Am ceeni, zoli și degat. Es ahle, uprosa și și adres. Magram, ce tu dau de chiterta, ce tu aci netro, argoșinia sa agașul, ce tu cuitro, dar el nu ani și ulis, tau supleba, ce tu, coi la zehire bulia, da, coi la ima ducati, e care cu tate la ze, e care italian beuri advocati, romel sa-ți mi-a care. Și n-au ce vă tui sau brăt, scoa concret, ok, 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 istoria ce mi-a zis, alien s-a interesat, ma urăbli stui, magram, ca un din are tu ani sau britan. Შეგიძლია თუ არა, გაქვთ თუ არა იმედი რომ გექნებათ საერთაშორისო მხარდაჭერა. Მე ვიცი თანაც რომ თქვენი ასოციაცია არის საერთაშორისო ასოციაციის წევრი, თუმცა მოდით ამ თემაზე პირდაპირ საუბარი რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ, გადაცემაში რეკლამის დროა. დიდი მადლობა. Vagzelept, pirdapir sau barza za hatia șutam, vagno za zara, ce heba sa arta șor sunt hardaceras. Tkoncea mutual, tram de nime, pacti romilic, adas tu reps, romilic, principi, alba ce izleba, hom condet, am hardaceras imedi. Rodsac mega hotia adugat asociații stau și domnul, calba domnega, tratus ca mea lubașe, hoela adugat icemis pact, teunis pact, sau protestebdi. Magalta, ce am cauzat, am zdat, sunt advocatul Vladimir Tabagu, romilic, ce uita, tau is. Patimar și eu, am urmărit documente, patim li-am ambis, au bazat, da, ca o să arușe vnen, da, jurnalist, dar iar mi-e pare și urmă, am urmărit și urmă, și am de coba s-o hațe cu au advocati, romelic, ireb, da, patrul i-a gal, mocala, ki cemis pact, s-a tot dau advocat acție, țartul, cemis, telefon, ca ușales, ca ioane, s-a încubulat și pe odalul, s-a marșluș, dacă te advocat, mi-o să ajut, o să dau trei, patim roba, mi-o hot, nimic să nu am pact, cestru, advocat, ți-ți nu bavuna și urmă. Raul Pactia, Balhamișul, Igoros, CMS, Sașinel, Mariana Ivelașul, Sari, Alba, Tozdam Mert, Saukunis, colegi popularul, Patimari, advocati. Romulis Gantaus, Plua, Calvatul Neca, Muitua, Exi, Saertașuri, advocat, asociat prezident, Paris, Baris, prezident, da, Muitua, Europis, advocat, asociat prezident, Jose Maria Dau Fernandez, Ro, es Gogona, unda șeț, Halebina, prezident, Sakașurs. Iamas mi-o ჩვენ Cairo, cu pico ce am usulit, mi-o acție, imas roșie, solucnena, Maria Neivela și Ulena. Da, o să dau orțelis Gogona, ucăhla, o să dau orțelis sa, orțel nahevari, o zic, ciche și rot, sume, ciudat, moem sahura, tauis clienți. Coala este probleme, biroi, cum mi-am martau de heli, suplele vastru, auțile vlat, iset, sarta șorțo, rezonans, ca moițo, da, șemt gom, ce mi-a bice biro, me mă uit hodiro, escola perga, mă zie bul, ca saca și se egona, roama smeșe varcendi, șem de meța, el sectembrie, calbătul neca, pasel și, cu Europa s-a ducat asociații, pe co comitetis, toma, esari, armasurubel comitetic, tau esari, tau esari, tau esari, tau esari, șem de mitreso, ce am osul ca Bruxelles și noiembrie și, tau prometim, tkicevule, mă trovesc, mecea uitane, tkicevule, da, decembrie, anu noiembrie, cu ce am uitat, rați me ghitrait, Europa s-a ducat asa arta și observatorii de dascuna dato, da, decembrie și patron, ma Jose Maria Dau Fernandez, ma Mitera Saga și Ceril, da, Muitova, advocate, Steuni, Șețhoita, da, Miutitaro, Tuona, Ihemțuaneloto, Cuba și Mirebuli, Gairos, Otmozdatic, în principiu, uite, advocate, roli și Sahab, Eci Tras, Nișnaus, prezident, Taușiro, Čarka, Uro, Roca, Migitite, Venesuna, Gaketo. Ai am acția să rezonezi și ei da. An, Raber Ketebiakus, șesaba mi s-a arătat și ori să uțrebe, psi mi stuis rom, zemokme de vamu. Zemokme de vamu, era uzi uver mohten, în calbătul noi ca isen, dacă e bian concretul pacte, uze da concretul care mă pe pse, cuerci. Magram, es acția, are hirsebis acția, es are solidarubis acția, ucam dacă au ebul aducat eptan, mi-ar te vași.
ჩვენ გააშუქეთ თქვენმა ტელევიზიამ აგვისტოში მე გავაკეთე განცხადება რომ დავიწყებდი აქციებს ხელებს დავდე ბორკილები წავედი ევროკავშირის წინ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე და მეორე დღეს წავედი ევროსაბჭოს წინ შემდეგ შევხვდი ქალბატონ ბოლონეზეს ევროსაბჭოს წარმომადგენელს და უთხარი რომ ყველა ადვოკატს აქვს ბორკილები დადებული და მე გავაკეთე განცხადება რომ თუ ხელისუფლება გონს არ მოეგებოდა ეს აქციები უფრო გახდებოდა პერმანენტული სააკაშვილი მამ აქციებს უპასუხა იმით რომ ტარიელ მურვანიშვილი დაიჭირა საერთოდ უკანონოდ ეს არის მართლა აღმაშფოთებელი ფაქტი და თქვენი ტელევიზია ძანხშირად გადის და ზაქარია კუცნაშვილი საკმაოდ ცნობილი ქართველი ადვოკატი არის ტარიელ მურვანიშვილის ინტერესების დამცველი ჩვენ ასევე შევქმნით 4-5-კაციანი ადვოკატთა ჯგუფი რომელიც იმუშავებს ამ ადვოკატის სტატუსთვის და ყველაზე მთავარი ის არის რომ ტარიელ მურვანიშვილი არ შევა არანაირ გარიგებაში ხელისუფლებასთან და ბოლომდე მას თქვენი ინფორმაციით რაიმე სახის გარიგებას იცით რა არის ქალბატონო ეკა ეს ინფორმაცია მე არა მაქვს მაგრამ ფაქტიურად ეს პიროვნება იმიტომ არის დაჭერილი რომ მოხდეს მას ესე მოქმედება იმიტომ რომ ნაქირავე ბინაში ცხოვრობ, ცოლი არ ყავს, ჩვენი კურსელია, ჩემი კურსელია და გენერალური პროკურორის ამ ადეიშვილის კურსელია, იმიტომ ადეიშვილის ტვინის ნაყოფია მაგისი დაკავება, იმიტომ რომ ეგ არის ძირითადი სცენარის ავტორი მდევნისა, რასაც ადვოკატებთან მიმართებაში აქვს ადგილი. ბატონო ზაზა, თქვენ ჩამოთვალეთ საკმაოდ დიდი რაოდენობა იმ ადვოკატების, ვინც არიან დაკავებულები ბოლო წლების მანძილზე, 122 ადამიანი, ეს არც ისე მცირე რიცხვია. Შეგიძლიათ ცალსახად განაცხადოთ, რომ ამ საქმეთა უმეტესი ნაწილი უკავშირდება სწორედ პოლიტიკურ მოტივებს, ანუ რომ ისინი დაკავებულნი არიან იმის გამო, რომ პოლიტიკურად წინააღმდეგობაში მოვიდნენ ხელისუფლების ინტერესებთან. Რითი ადასტურებთ ამას? Ერთ ფაქტს მოგიყვებით, ქალბატონო ეკა. Მე როცა ევროპის ადვოკატთა ასოციაციის პლენარულ სესიას ნოემბერში ბრიუსელში გამოვედი, წავიღეთ დოკუმენტი, ხელმოწერილი უზენაეს სასამართლოს ოფიციალური პასუხისგებელი პერის მიერ, რომ ბოლო 7 წელში რომელ წელს რომელ ადვოკატს ასამართლებენ და რა მოხდით. Ანუ თავიდან იყო 5 ადვოკატი 2004 წელში, მერე იყო 11 ადვოკატი, მერე იყო 17 და ბოლო წლებში ეს არის 24-26 ადვოკატი. Და მე ასევე გამოვედავ თქვი რომ კომუნისტების დროს თქვენ კარგად იცით რეგანი კომუნისტურ სახელმწიფოს ეძახოდა ბოროტების იმპერიას. Და ამ ბოროტების იმპერიის დროს ქალბატონო ეკა თქვენ იცით რა ხდებოდა 73 წელში საბჭოთა საქართველოს არსებობის დროს 80-მდე ადვოკატი გაასამართლეს. დემოკრატი შუქურამ გაასამართლა 122 ადვოკატი. Სწორედ ამას ვამბობ, სად არის იმის დამადასტურებელი საბუთები, რომ ეს არის პოლიტიკური საქმეები, იქნებ მართლა არ ღობდნენ ეს ადვოკატები თავის პროფესიულ. კი ბატონო, ქალბატონეკა ეს ლოგიკური კითხვა არის, რა თქმა უნდა, ტარიელ მურვანიშვილის საქმე ავიღოთ ბოლო საქმე. ტარიელ მურვანიშვილი რო უკანო პატიმარია მთელმა საქართველომ იცით, მოგებულ პროცესზე, როცა ადამიანს უტებ ხელშეკრულებას, ამაზე თან შენი კლიენტი გიჩივის, ამაზე ადვოკატი დაჭერა არ შეიძლება. მარიანა იველაშვილზე ელემენტარულად მთელი ევროპა ითხოვს ამ ადამიანის შეწყალებას. ჩამოდიან და მარტო მარიანა იველაშვილს ხვდებიან. ქალბატონ ნათია სირაძე, თქვენ გახსოვთ, თქვენი ეთერით. მე ვიცავდი მაშინ და 2 წლის წინ, როდესაც ეს ადამიანი დააკავეს, უთხრეს დედა მოუკვდა ქალბატონო, აი ფაშისტები. და უთხრეს დედაშენ პანაშვიძე თუ გინდაო, ჩვენება მოგოციო და დედას გატირებთო. ეს ფაქტები ხო დადასტურებულია. შემდეგ დაირა ოტიაშვილი. თქვენმა ტელევიზიამ თითქმის მთელი სიუჟეტი აჩვენა. დააკავა სახსრულო პოლიციამ, აღსრულების წესი იღებდა ქალბატონო ეკა. Da, da, des borkilebi. Damireka me Khalbatol me Ekabeselia, me Ekabeselia Ketibekhauri gavet adgilze da karebi shevangrie Khalbatonega ras kvia metki, rogor gabet advokati. Borkilebi ade 55 წლის კალს, სამი შვილის დედა, რო დამინახე შეეშინდათ და მაშინვე გადაიყვანეს და დააჯარმეს. Რო არ მიხმარებოდი იმ წუთში მე ბესელია და Ketibekhauri, ის იქნებოდა ეხლა ციხეში. 400 ლარი დააჯარმეს. Ketibekhauri იცავდა ადგა პროცესს და თქვა: ჩვენ გვაქვს მტკიცებულება, რომ ეს ქალბატონი არაფერ შუაში არა, აწარმოებდა გადაღებას. წარმოადგინეთ ვიდეო მტკიცებულება. მოსამართლემ თქო, არ მაინტერესებსო, მაგას არ ვნახავო. თქვენ დააკვირდეთ ახლა მოსამართლის მოქმედებას ადვოკატთა რინაირად უნდა გავემართლოთ ჩვენ თავი, ვეუბნებით მტკიცებულება მაქვს, არ მაინტერესებს. გუშინ წინ მოხდა ეგეთი ფაქტი, ვესწრები ტარიელ ექვთიმიშვილის პროცესს. მე როგორი ადამიანი ვარ, იცით, ორი თვეა დააკავეს ტარიელ ექვთიმიშვილი და განცხადება არ გამიკეთებია. ვიცოდი რომ უკანო პატიმარი იყო, ქურდობას ედავებოდნენ და მე მიუყენეს თაღლითობა. გადავწყვიტე ყველა პროცესს დავსწრებოდი. ვესწრები პროცესს, მოდის მოწმე, რომელიც არის დაზარალებული და ამბობს: არ გამოუძალია ბატონო ფულიო, ვასეცხე ეს ფულიო. პროკურორმა ადგა, მისი ქმარი იყო გარეთ.
elodepot. Ai ce mi-tu alătul nașe? Proces, ca ikcă, da, tu a, tam tau da procesio, meu, sakme e bimako. Da, garet, șuili, elodepot, da, schua, pirebi, dar e lecutime șuils. Dar am ochta, kada ires procurorma, cușinții în aliam da beșta, rocors, ceasul a escalit, alit, manca nașim, da zara lebuli, tau cu ania, tau ca webia. Echla im calze și alțaua zecola, schoada schoasa și oale bebit mihoane în hela hla, dacă itrau, am azu es trebuie advocat asociat stau și domani. Roța tihile voda tariel, muruani și ulita ca webis, procesi, Zakaria Kuțna și uli. Ma da, da, stura lui Sadam Ianuho, udana și ulita Zakaria Kuțna și uli, ghitrava procuror sro, ghitsebule, ma ca, ca, si oar tau și domani, advocat asociat. Or să am trăit și mecnevam, ghitsebule, eu procuror eu neva. Race, heba sa protesto acția, moditam tema asta obrundet. Ertcera dikne, baba, nu zaza, tu apire, tu gagrze. Scotășoris, ramdena te elit, ritschovno bistual sa zris, ramdena tikne, baba, maștabul, ramdena Gela Nicolae Șumar, ogurt mahsus, ganat schadarom, mis arelis, beura advocat, smagram, vinci kikne, baba, ikne, bian, zelen, kvalificiuri advocatebi. Me, velutebi, roma kikne, baba, aseulobit advocate, me, ar, var, tkvat, pesimist, roi, kozdati, urmoci advocati, moa, me, picro, aseulobit advocati, moa, im toro. Sakashvilis regimis tu ar daupirispira advokata korpusma, dara chvena tsala, ro chven advokata korpusi solidarulebi var ukan dakaobul advokatebtan mimartebva, chven araperi ar gamoa. Marto anu mains tkven fikrobt rom ritskhs protestis tvalsazrisit aqs mishnoloba. Ratkma unda, kalbatoneka pirveli es mesame aktsia es pirveli iqo agustos 3-shi sa imashi rakvia eurokavshirtan. 4 augustos iqo eurosabchostan to me vtkvi ro septembershi autsilat es gagzeldeboda es aktsieb gagzeldeba kalbotonoeka es aktsieb gadainatsules brusselshi ak zalyan seriozul gegmebi gvaqs radgan me davitsqe ukve imaze fikri ro Saakashvilis rezhimtan arenair samartlevri urtiertoba ar sheileba da chem kolegebi me dges ekha kalbotoneka beselias vesaubre kushin Zakaria Kuznashvili shekhvdi Gela Nikolae Shvili shekhvdi sakmaot ketaveba bekhaurs romlevits arian ჩვენი ადვოკატურის ვარსკვლავები ქალბატონ ლალიაფციაურს ყველანი მივედით იმ დასკვნამდე, რომ ამ ადამიანებთან ურთიერთობა, სამართლებრივი ურთიერთობა არ შეიძლება. Ამიტომ თუ განთავისუფლებენ ბატონო ზამურვანიშვილს ამ შემთხვევაში შეწყვეტ პროტესტს? Იცით რა არის ქალბატონეკა, ეს არის მურვანიშვილის დაკავება, უკვე ყველა ადვოკატს აუსო ბოლო წვეთი მოთმინების, მაგრამ მარტო მურვანიშვილი არ არის, ქალბატონ თამილა ქუთათელაძე არის დაკავებული უკანო პატიმარია, რომელსაც ფიზიკურ შეურაცხყოფა მიაყენეს, როცა დააკავეს. Ორი შვილის დედა არის და ბები არის. Ანუ ეს ხალხი იმდენად მიჩვეულია ქალბატონოეკა ძალადობას, რომ ალბათ ადამიანი დასაჭერო აღარ იქნება ერთმანეთს დაუწყებენ ცემას. Ბატონო ზაზა, ძალიან ცოტა დრო გჭირდება და მინდა ერთ თემას შევეხოთ, რაც შესაძლოა არც არის ცნობილი ჩვენი მაყურებლისთვის. ეს არის ზურაბ ვაზაგაშვილის ძმის დაკავება. დღეს რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დააკავე ზურაბ ვაზაგაშვილის ძმა და თქვენ ჩვენ სტუდიაში სწორედ იქიდან მოდიხართ. Მოდით ძალიან მოკლედ მაყურებელს ამ ფაქტის შესახებ მოუთხროთ, რა მოხდა. ვაზაგაშვილის ანტიქართულმა რეჟიმმა არიგმარა ის, რომ ზურაბ ვაზაგაშვილი ჩაუცხრილეს. Ეს ეგ მართლა ძალიან წესიერი ადამიანი, მართლა უკანონოდ არის სახალხო დამცველი სოზარ სუბარის ექსპერტიზის დასკვნა, რომ მანქანიდან გასრულა არ მომხდარა. ესე იგი ყველა ეგ პირი არის განზრახველობაში თანამონაწილე, დაუნცირებელ გარემოებაში ყველა ეს პროკურორი, რომელმაც არ გამოიძიეს ეს საქმე, არის თანამონაწილე ამ განზრახველობისა და ასევე არ განზრახველობის თანამონაწილე დეიშვილი, მერაბიშვილი და ყველა ეს ჯგუფი, ვინც ელემენტარულად დაკავშირებულია ყველა ამ ზონდერ ბრიგადებთან. იმიტომ რომ სწორედ ზონდერ ბრიგადებით არიან ისინი თავიანთ სკამებზე და იხანძლებენ აი ეს რეჟიმი იხანძლებს თავის არსებობას. Დღეს პირველ საათზე ბანდიტები დაესხნენ თავს, ეს ბავშვები ორივე ზურა ძმა ჯაბა და მისი ბიძაშვილი ასევე ვაზაგაშვილია გადმოიყვანეს მანქანიდან, თათეს ხელბორკილები წაიყვანეს პოლიციაში, შეამოწმეს ნარკოლოგიურად და 4 საათის შემდეგ გამოუშვეს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ბავშვები ნარკომანები არ არიან და ის ექსპერტი მართლა წესიერი ადამიანია, ვინც ელემენტარულად თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მიზან დასახულება? Რა თქმა უნდა, იური ვაზაგაშვილი არის სამოქალაქო საზოგადოების ლიდერი დღეს და ყველაზე ცნობადი სახე. Ადამიანი, რომელიც უყვარს მთელ საქართველოს. Ადამიანი, რომელიც არის ქართული სულის, სიკეთის და პატრიოტიზმის განსახიერება. Ესეთი ადამიანები Saakashvilis რეჟიმს აღიზიანებს. Და აქედან გამომდინარე ეს მოხდა, იმიტომ რომ ადამიანი
Șiașino, tauișcu, așa, iuriuazagașul, logunda, șiașino, rocarcoula, tehla, modis, arceunebi, da, tu când argatiți, samukala, cu sazugatul, scaertia neva, arasam taurbo sectorul, scaertia neva, esari, cadarcine, sicotschlestan, dacă auși rebule, esari, arasam taurbo organizația, rolul, tauși domaria, patoni uriuazagașul, da, tauși droze, mețuar, mis, tam puțunebe, loci, tasam, tauși domaria, gaute, vodi mașini, dau puțune, amito, hteba, carcoul, cira, tocea, scaptile, baru, cira, ai ehla, e subtai, comagra, mere, experti, vegarga, pentru că se dăsnă să n-au de vida, ciau de narcotic să rău, mereu bicișul sute de vases, cauțiri de ba, pirul adgă că te pstura, calbaton ție la șe nava, mihai cu cauve, cahta talian șe uzlot, rocai gor, adamian trulat cu da cauve boli, cer zura zera cu es, am pasiste masa cu tare șuli, tahuretis, expertiz tas cu na held gada cere, nesta calbaton, sami trei cu gati șuli. Ehla es cau că te șuli, da ucire, șem de camușu este aici ra, turmi arcopila, dam nașave. Ახალი სისხლის სამართლის პროცესო კოდექსი შემოვიდა, რომელიც აძლევს საკმაოდ ფართო უფლებებს პოლიციელებს. ან ნებისმიერ მოქალაქე, რომელიც არის მათთვის მიუღებელი, შეუძლია გახდეს პოლიციის ძალადობის სხვერპლი. Და ამაზე მათ პასუხი არ მოეთხოვებათ. Ძალიან რთული მომენტია, ეხლა მე მაშინვე გავედი, კიდე იქ ვიყავი და ნუ უბრალოდ ფიქრობთ, რომ ეს რეჟიმის უკვე ბოლო ჩხლეტებია ქალბატონ ეკა, როცა რეჟიმი მიდის. Jurnalistebis temaze, advokatebis temaze, samokhalako sazogadoebis temaze, es ari ukve rezhimis bolo natsili. Es rezhimi ari amito sashishi ekhla qvelase. Samtsokhoro dro agar rkvcheba, zalyan didi madloba. Upadlo dadmo. Madlob. Zazakhatiashvili iqo chveni stumari, meur shabatamde gemshvidobebit, mshvidobian shabatsa da kvirasdisurat.